პარკინგ კონტროლი შენ ხარ? არის ცოცხალი პარკინგ კონტროლი. დაკეცე ბოლომდე. მოდი, მოდი, კაც. დაკეცე, დაკეცე. დამეტანი ამბიციურები ხარ. გაასწორე? იყოს? გაასწორე, რა უნდა გაასწორე. იყოს შუა გზაზე დგეხარ, ძმა. მოდი უკან. შენც ბობას ვიცავარ ჩინური პარკინგ კონტროლი გაქვს იქეთ ადგილი გაქვს. ჩინური არა, კახურია. მოდი, მოდი, ამას არ დაეგვა. არ წამოეგო. შო, კაი, კაი, კაი. დაჟე ბიჭო. როგორ გადმოდიხარ უბრალოდ? ეს დაზღვეულია, ხო? ფანჯრი არ გააღო, კარგი, ფანჯრა უნდა ამოძვრე. მე რო შენი ვაფშე აი აქ შემოვაპარკინგებდი. მე რო შენი რა, დაამთავრე. აი აქ შემოვაპარკინგებდი. შენ რომ მე მგონი გაგინებს. მე რო შენიო და. კიდავათ ეხლა მაგარი გაუჩანჩოთ. გამოსვლისას რო ვეღარ გამოვიდნენ. ნახე როგორ დგას მაგ არა ბორდიურთან, მე და შენ ავიღოთ. და იმას ვქნათ რა. ეს ბორდიური შუაში გავუჯედოთ. ხო, გადმოვდგათ ეგრევე და ჩაუდოთ აქ. ერთიც? ერთიც? კიდე? ბიჭო, პრინციპში ეგ არის რა. აუ, ამათი გამოსვლა იქნება ღადაობა. მივაყუდოთ? სად მიყავს? კიდე გადმოვაგდოთ. აჰა, ეგ არის. კრილოებიც გავუდუტე ისევ ეგ. ამათი გამოსვლა იქნება აქედან მთელი ღადაობა. აბა წარმატებები. კაი, ჩვენ შეგვიძლია წავიდეთ.